არსებობს. ხანდახან ჩვენ არს უყურე ხოლმე ბატონ და. გუშინ უყურე და რა სიმაღლე გავზრდილ ვარ. მოკლედ, აი ესე შეიტუტა. ეხლა ქუქში გვაქვს ის რა ქვია? ფეჭ ის რა ქვია, ტაფა დადგმული ღუმელზე. ღუმელში ჩავაგდებთ კარაქს. ნუ მაგას გაჩვენებთ ეხლა რა. გავიდეთ იმაში რა ქვია? ქოხში. ქუხში. ო და თან აქ ვილაპარაკოთ და მერე გამდგა ერთად ჭამოთ, ა? აი. მე მაინტერესებს როგორი გამოვა. გაინტერესებს, მაგარი გამოვა. ღუმელი დავანთე. ბატონო თავით. გისმენთ. შენ რო გაიზრდები. მერე მიხვდები რა მაგარია. როცა შენი ქოხი იქნება თუ სახლი იქნება თუ რაც იქნება. მე რო გავიზრდები დავრჩები საერთოდ აქ ვიცხოვრებ. იქიდან ამოსული ბოლი სამშობლოს ცას რო გაათმობს, იცი რა მაგარია. ყველა სახლი ცოდუა, საიდანაც ბოლი არ ამოდის. რავი ზოგს ოჯახს იცი რას ეძახი? ელექტრო იცი რას ეძახი ქართლში? კომლს. კომლი იცი რას ნიშნავს? ანუ კვამლი რო ამოდის, ანუ ესე ოჯახი იგი იქ ადამიანები ცხოვრობენ, კაცი.